მოგესალმებით, მეგობრებო, პირველ რიგში, ჩვეულებისამებრ, მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემი არხის გამოწერისათვის, პოზიტიური კომენტარებისათვის და იმ პოზიტიური ენერგიებისათვის, რასაც ვატრიალებთ ჩემს არხზე. უღრმესი მადლობა. აქვე მინდა გთხოვოთ, არხის მაყურებლებო, გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი, რადგანაც ეს მაძლევს მოტივაციას, რომ განვაგრძო ვიდეოების ჩაწერა. ასევე სრული შემთხვევაში დამილაიქეთ და დამიწერეთ კომენტარები, რაც მე ძალიან გამახარებს. ყველა კომენტარს ვკითხულობ და ყველა კომენტარს ვცემ პასუხს. ახლა კი დავიწყოთ გაშლა. ჩვენი დღევანდელი გაშლის თემა იქნება რას გეტყოდათ ჩაფიქრებული პიროვნება. რას გეტყოდათ ჩაფიქრებული პიროვნება? ხელს რომ არ უშლიდეს მისი სიამაყე, რომ თავისუფალი იყოს ყველანაირი სიამაყისგან და გულწრფელი იყოს თქვენთან, რას გეტყოდათ? რას ეტყოდი ადამიანებს, ჩემს საყვარელ მაყურებლებს? რას ეტყოდი? რისი თქმა გსურს? რას ვერ ეუბნები, რისი თქმა გსურს? გეტყოდათ, რომ ძლიერი მიჯაჭვულობა აქვს თქვენზე. ძალიან იზიდავთ. თქვენ ხართ მისთვის მაგნიტივით. ძალიან დიდი სურვილი აქვს თქვენი. თქვენთან უნდა სიახლოვე. გამუდმებით ფიქრობს თქვენზე, თქვენით არის შეპყრობილი. იცის, რომ არსებობს ქალი, რომელსაც ასევე აქვს გრძნობები მის მიმართ. თქვენ გხედავთ, როგორც თასების დედოფალს. გეტყოდათ, რომ ახსოვს ის სითბო, ის ერთად გატარებული წუთები. ახსოვს მგრძნობიარე ქალი, რომელიც დღემდე ელოდება. მაგრამ ვინაიდან ეხლა ასე მოითხოვს სიტუაცია? ვინაიდან ეხლა ამგვარად მოითხოვს სიტუაცია მისი წარმოდგენით, ანუ ყურეთ, რაღაც манипуляციურ ხერხებს მიმართავს და არ არის თქვენთან გულწრფელი. ეხლა თუ თქვენთან დემონსტრირებს გულგრილობას, ეს არის ერთგვარი манипуляცია მისი მხრიდან. ამოვიდა აი ამ სამ არკანში, რომ აქვს ძლიერი მოჯაჭვულობა თქვენს მიმართ და შეპყრობილია მთლიანად და იცის, რომ თქვენ მას ელოდებით, ქალი, გრძნობიარე, ემოციური, მოსიყვარულე, მოალერსე. მაგრამ ვინაიდან არის დიდი манипуляტორი, თავის თავს არ აძლევს უფლებას გამოხატოს ეს გრძნობები ბოლომდე. რას ეტყოდი? რას ეტყოდი? თქვენ ერთმანეთს აირეკლავთ ეს ჩემი არკანი, რომელიც ყველა გაშლაში მხდება და ამომდის. რას გეტყოდათ, მეგობრებო, და მიუხედავად იმისა, რომ ეხლა დისტანცირებულია, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა შენს მიმართ ვავლენ სიცივეს, მე ბევრ ვფიქრობ, ბევრს ვაანალიზებ. მე არ შემიძლია გადაწყვეტილება მარტივად მივიღო. მე ვარ ისეთი პიროვნება, რომელსაც სჭირდება ბევრი ფიქრი, ბევრი განსჯა, რას რა მოყვება და მხოლოდ ამის შემდეგ ვდგავ ნაბიჯებს. ჩემთვის ნებისმიერი ურთიერთობის უცებ დატოვება და ურთიერთობის უცებ გაწყვეტა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, ეგეთი პიროვნება ვარ. ეს პიროვნება შესაძლოა იყოს თანამდებობის პირით, შესაძლოა მუშაობდეს სტრუქტურაში, შესაძლოა მუშაობდეს სასამართლო ხელისუფლებაში, შესაძლოა იყოს, არ ვიცი, პოლიციელი, ჯარისკაცი და ესე ვთქვათ, პიროვნება, რომელმაც რაღაც შექმნა ცხოვრებაში.
აქვს რაღაცა გარკვეული სტატუსი. გეტყოდათ, რომ ძალიან განიცდის ამ ყველაფერს, მას სჯერა, ასე სჯერა, რომ ურთიერთობას არ აქვს პერსპექტივა, რომ ყველაფერი დასრულდა და განიცდის ის ფიქრებშია, ანალიზშია. თავისი რაციონალური გონება და თავისი ეს შინაგანი წარმოდგენები, რომელიც შესაძლოა არასწორი იყოს და ამას ვერ ხვდება, არ აძლევს საშუალებას, რომ გულწრფელი იყოს თქვენთან. და არის ესე დაღვრემილი, მოწყენილი და ხედავს თვითონაც გრძნობს, რომ ეს ურთიერთობა ვითარდება ძალიან ნელა, ძალიან ნელა, ზომიერად, თუმცა თვითონ არ ცდილობს, რომ დააჩქაროს რაიმე. ანუ ენდობა პროცესს და კმაყოფილია ურთიერთობის ასეთი განვითარებით. თუმცა განიცდის იმას, რომ შესაძლოა დაკარგათ, ანუ განცდა აქ იმის, რომ შესაძლოა დაკარგათ. ფიქრობს დაკარგათ, მაგრამ არაფერს არ აკეთებს, რომ დაგიბრუნოთ. თუმცა ნაბიჯის გადმოდგმა უნდა, თბილი შეტყობინულის მოწერა უნდა სერიოზული ურთიერთობა თქვენთან. მაგრამ თulis რომ რაღაცნაირად დამძიმდა ეს ურთიერთობა, ნამდვილად ნაბიჯის გადმოდგმა უნდა. გეტყოდათ, რომ მე შენზე ვფიქრობ სერიოზულად. მე მინდა ვიზრუნო შენზე. შენც ძალიან ძლიერი ხარ, ანუ არ მithმობა არაფერს. აი როგორ ხართ იცით? რა პოზიციაშიც ის არის მაგალითად თუ გეტყვით რამეს, სარკისებრ თქვენც დაახვედრებთ საპასუხოდ. არც ერთმე არაფერს არ თმობთ ამ ურთიერთობისთვის. გეტყოდათ, რომ ძალიან უნდა რომ იზრუნოს თქვენზე. შესაძლოა გრძნობდეს, რომ ეხლა თქვენ სივრცეში არის სხვა ადამიანი, რაც არ აძლევს საშუალებას, რომ გადმოდგას ნაბიჯი. ეს ვარიანტი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მიყურებთ. ძალიან უნდა იმოქმედოს, მოვიდეს, მაგრამ ეს მოსვლა არ იქნება ხანგრძლივი. მოვიდეს, რაღაცა თავისი მიიღოს და ისევ წავიდეს. ანუ არ უნდა აიღოს, მიუხედავად იმისა, რომ უნდა რომ იზრუნოს თქვენზე და გაგიჩინოთ დაცულობის განცდა, არაფერს არ დებს ამ ურთიერთობაში. ანუ ეს შეიძლება ფიქრებში გქონდეს, მაგრამ მძიმეა ეს ურთიერთობა, ანუ სერიოზული ზოგადად შეიძლება ამ ადამიანს გქონდეს ეგ შიშები, წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ როდესაც ურთიერთობა უკვე გადადის სერიოზულ ფაზაში, ეს უკვე მისთვის სიმძიმეა და გარბის ასეთი ურთიერთობიდან ამძიმებს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უნდოდეს კიდე ჩვენ ხო ვკითხეთ, რომ აი რას გეტყოდათ რეალურად. აი რაღაცა თავისი კომპლექსები, რაღაცა თავისი ტრაუმები, წარსულის გამოცდილებები აფიქრებინებს, რომ რაღაცნაირად ძიმეა ეს პასუხისმგებლობები მისთვის. შესაძლოა თავის სფეროშიც ახლა საქმიანობს და ორ ფრონტზე არ უნდა ყოფნეთ, თუმცა ნახეთ, ძალიან ბევრს ფიქრობს, მართლაც გონია, რომ ყველაფერი დასრულდა. თავის ტკივილამდე ფიქრობს, მაგრამ რეალურად ურთიერთობას აქვს შანსი, რამოდენიმე არკანი მეტყველებს ამაზე და ეს ადამიანი ამას უბრალოდ ვერ ხვდება, იმდენად ბევრს ფიქრობს. რა იქნება, როგორ მიიღებს საზოგადოება და ასე შემდეგ. ტიპაჟია ისეთი, რომ თვითონ უნდა რომ იყოს ურთიერთობაში ლიდერი, გამარჯვებული, რასაც იტყვის ყველაფერი ისე იყოს, არ უნდა თანასწორობა ურთიერთობაში, უნდა რომ თვითონ იყოს ლიდერი. თუმცა იმას ვერ ხვდება, რომ იმისათვის რომ ლიდერი იყო და ქალის თვალში ლიდერი იყო, ამისთვის შემდეგ დაიხარჯა ურთიერთობაში, აიღო უფრო მეტი პასუხისმგებლობა, რომ ადამიანს გაუჩნდეს შენს მიმართ პატივისცემის გრძნობა და მართლა ჩაგთვალოს, რომ შენ ხარ ლიდერი ამ ურთიერთობაში და ყველა ქალს გვინდა, რომ ჩვენ ცხოვრებაში იყოს მამაკაცი, რომელიც მართლაც რაც არ უნდა ძლიერი იყოს ქალი, რომელსაც ესე თვალდახუჭული დაეყრდნობა,
მარტო ის რომ მე ვარ აქ მთავარი, ანუ ცარიელი სიტყვები არაფერს არ ნიშნავს, თუ მასთან არ ახლავს ლიდერისთვის დამახასიათებელი თვისებები, რაღაცა პასუხისმგებლობის აღება ურთიერთობაზე. თუნდაც მატერიალურად რომ დაიხარჯოს, ჩადოს რაღაც რესურსი. კიდე რას გეტყვით? ენატრება თქვენთან გატარებული დრო, შესაძლოა ბევრისთვის მისთვის იყავით ფარული ქალი, ენატრება ის შეხვედრები, არ ვიცი, რესტორანში ხვდებოდით, მანქანაში ხვდებოდით თუ რაიმე თბილ გარემოში, სახლში. ენატრება ეს ყველაფერი თავის ფარულ ქალთან შეიძლება უმრავლესობა ესე საზოგადოებისათვის არ ყავდით წარდგენილი თამამად, რაღაცა ჩუმი შეხვედრები იყო, ფარული შეხვედრები და ძალიან ენატრება ეს ყველაფერი. უნდა ახლებურად დაიწყოს, ოღონდ იმ სიმძიმეების გარეშე, პასუხისმგებლობის გარეშე. გრძნობები დამანახე. შენი გრძნობები დამანახე. გრძნობები აქვს მეგობრებო, რა ვქნა, რა გავაკეთო, აი შეხედეთ. როგორ გაჩვენოთ, უყურეთ. ქალის მიმართ, რომელსაც მის მიმართ აქვს სიყვარული და გრძნობები, თვითონაც აქვს, ნახეთ. გრძნობები ამოვიდა სიყვარულის თასი. და ნახეთ გულში როგორაა დაჭრილი. რაც უყურეთ სამი ხმალი არის, რაც მეტყველებს იმაზე, რომ შესაძლოა პიროვნების ცხოვრებაში იყოს კიდე მესამე ადამიანი. ხედავთ, გულშია დაჭრილი სამი ხმალი აქვს. ანუ ის რომ თამამად ვერ დგავს ნაბიჯებს და ამდენს ფიქრობს, შესაძლოა იყოს დაკავშირებული სხვა ადამიანთანაც. ამიტომ ვერ დგავს თამამ ნაბიჯებს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.